ბათუმში ზეთისმწარმოებელი ქარხანა ტექნიკური ფილტრების გარეშე მუშაობს. მოსახლეობა დღეს ბათოლილის წინააღმდეგ უცვლელი პროტესტით კვლავ გამოვიდა. ადგილობრივები დასახლებაში არსებულ გაუსაძლის სუნსა და ხმაურზეც საუბრობენ. აქციის მონაწილეების მოთხოვნებს ადგილზე აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი ტიტი აროშიძე გაეცნო. Barçxanis dasakhlebashi mosakhleoba Batoilis tsinaagmdeg utsvleli protestit gamovida. SHPS Iberia Oil Internationals adgilobrivebi tsarmoebashi shesabamisi standartebis filtrebis damontajebas tkhoven, manamde ki tsarmoebis shechcherebas. Amboben rom zetis mtsarmoebeli karkhana teknikuri filtrebis gareshe mushaobs, ris gamots dasakhlebashi dilit gausadzlisi suni sagamus ki khmauria. Nidis sashineli suli as zevit romali gasakutrebit da khmauri romelsats დღესით ხმაური შედარებით რომ საერთოდ სიცოცხლე და ხმაური ნაკლებად ისმის ღამეში როცა ჩართავენ ვერ დაიძინებ ლოგიკას ამას ხედავს ყველა ხომარის ვემტერებით ხომარის ვეჩხუბებით ოღონდ სუნი ნუ იქნება მზაფრი და ნუ იქნება ხმაური და დანარჩენი ვისაც უნდა იმანაკედოს ბიზნესი აჩვენსაკვი სუნით ფაქტიურად იწამლება ადამიანები ტოქსიკური ახლა პირდაპირი გაგებით მე ვერ ვიტყვი მაგრამ ღამე ძილი არა აქვს ადამიანებს მე გამისი გამონაბოლქვი როცა ცაში ადის როცა ეშვება ქვევით ზეთის სახით ეცხობა მცენარეებს ხილს მწვანელეულობას და ის არიცხება შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ერთი და იგივე შინაარსის მოთხოვნებს პასუხისმგებელი პირების წინაშე ბარცხანის მაცხოვრებლები 2000 წლიდან აყენებენ, თუმცა ამბობენ, რომ ყურადღებას არავინ აქცევთ. დღეს გამართულ აქციაზე მათ დახმარება კიდევ ერთხელ სთხოვეს ადგილობრივ ხელისუფლებას. ისეთი საშინელი იგი არის, რომ რა გამოდის მერე კიდევ ქაფი. ჩადის აქ დინარები, აი დინარები ჩააქვს ზღვაში. აი მომწალეთი იგია რა ნივთიერებები არის მომწამლებელი ცელი აზოტით და რა ვიცი რა ხსნარებით არ არის და რა იმას ყველა წვიმაში დაემაზე მაი კიდევ ცალკე პრობლემა მეორე პრობლემა და ბავშვები და იგი ვერ გამოკლავს გარეთ მიხჩებით მიდის აი მოლაპარაკება გაიხედავ მე ვიღაცა გამოიცლება დირექცია ვიღაცა გაყიდიან, აი მე მიდის მეორესთან მოლაპარაკება, მე მესამესთან და ასე გაჭირვებაში ვარ. გაუსაძლის მდგომარეობა და მილიონები ცეცხლება ვიღაცა მოიგოს თანხა თავისი ბიზნესიდან გამომდინარე, მერთმა ყველას მოაგებინოს, მაგრამ აქ მეორე მილიონი და მესამე მილიონი დაიხარჯოს შემდეგ ჯანმრთელობის აღდგენაზე, ესეც მე მგონი არარეალურია და ეს რეალური იქნება ჩემი აზრით, ალბათ ტექნიკური პერსონალი თუ მათ არ უვარგათ მოიყვანონ ცოტა უფრო ცოდნე ხალხი და აყენონ შესაბამისი ფილტრაცია გაუკეთონ ამ თავის წარმოებას და ისე რომ გამონაბოლქვი და ესე იგი ხაერში გამოტყორცნილი ნივთიერებებმა არ დააზიანოს ხალხის ჯანმრთელობა. ამას ეთქოს მოსახლეობა და ამას ეთქოს ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება. აქციის მონაწილეებს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი ტიტი აროშიძე შეხვდა. მინისტრი შევიდა საწარმოშიც. როგორც მან განაცხადა, ხვალ შეხვედრები ექნება როგორც ბათოილის ხელმძღვანელობასთან, ისე ადგილობრივებთან. მოხდება ვითარების ანალიზი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული გარკვეული გადაწყვეტილებები. სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ არ დაზიანდეს არცერთი მხარის ინტერესი, თუმცა თუ კი ეს ჯანმრთელობის ხარჯზე მოხდება, რა თქმა უნდა პირველ რიგში იქნება ეს მოსახლეობის ინტერესების დაცვის ხრივ გადადგმული ნაბიჯები. ჩვენ შევთანხმდით, რომ ხვალ შეხვდებით მაღალი რგოლის მენეჯმენტს, ვისთანაც გვექნება უკვე საუბარი და გარკვეული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ხვალისთვის. გარემოს დაცვის სამინისტროში გვარწმუნებენ, რომ ინსპექტორებმა დანადგარებიდან სინჯები უკვე აიღეს. გაზომეს ხმაურის დონეც და ზომების გატარება პასუხებზე იქნება დამოკიდებული. უწყება ამ შემთხვევაში მხოლოდ სატელეფონო კომენტარით შემოიფარგლა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვის სამხატულობის დეპარტამენტში შემოსული შეტყობინებების საფუძველზე დეპარტამენტის აჭარისა და გურიის რეგიონულ სამმართველოს ინსპექტორები გავიდნენ ზეთის ქარხნის ტერიტორიაზე, სადაც მოხდა მომუშავე დანადგარებიდან ხმაურის გაზომვა, ანუ ამ მომუშავე დანადგარების განგამოწეული ხმაურის გაზომვა გუში, იგეგმება ასევე ხმაურის გაზომვა ფონური და ატმოსფერო ჰაოსში გაფრთხილი ნივთიერებების გაზომვა. თუ დაფიქსირდება რაიმე ტიპის გადაჭარბებები, მოქმედებს კანონით გათვალისწინებული სანქციებით. წლების განმავლობაში ბარცხანის დასახლებაში არსებულ ანალოგიურ საჯარო პროტესტს სახელმწიფო უწყებები მხოლოდ დაპირებებით პასუხობდა. თავად ზეთის ქარხნის ადმინისტრაცია კი საწარმოში არსებულ მაღალ სტანდარტებზე მიუთითებდა.